კულტურის სამინისტროს ხელშეწყობით და ლუიზიანას მუზეუმთან თანამშრომლობით 4 მაისიდან დანიაში ლუიზიანას თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში ნიკო ფიროსმანაშვილის ნამუშევრების გამოფენა გაიხსნება. Მისი პერსონაჟები მოგზაურობას სამყაროთა შორის აგრძელებენ. შთაბეჭდილების მოსახდენად ფიროსმანი ამჯერად დანიაში, ლუიზიანას თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში გაემგზავრა. 48 ნახატი სამუზეუმო სტანდარტების შესაბამისად შეიფუთა. გამგზავრებამდე ბეილერის ფონდის სარესტავრაციო განყოფილების ხელმძღვანელმა მარკუს გროსმა ფიროსმანის ნახატები ქართულ რესტავრატორებთან ერთად დეტალურად შეამოწმა. Сул გაემგზავრა 48 ნამუშევარი შეარჩიეს, აქედან 47 არის ხელოვნების მუზეუმის ფონდიდან, ერთი ნიკო ფიროსმანის მირზაანის სახლ-მუზეუმიდან. იმ დამთვალიერებს, რომელიც ვერც ლუიზიანაში ჩავა და ვერც ბეილერის ფონდს მოინახულებს, ვეპატიჟებით ეროვნულ გალერეაში ექსპოზიციაზე, რომელიც დღეს აგვაქვს და მე მგონი ბწყინვალე ექსპოზიცია. მე ვხედავთ იმისა, რომ ამდენი ნამუშევარი გავიდა. ერთობლივად იქნა შედგენილი ის ძირითადი დოკუმენტი, რომელიც ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ ვიცოდეთ რა მდგომარეობაში მიდის ფიროსმანის ნამუშევრები და როგორი უნდა იყოს მათი დაცულობა შემდგომ ამ ხანგრძლივ ტურნეში. ასე მოიცვა ნიკალას ჟირაფმა კოპენჰაგენი. იმის გასაგებად, რომ ფიროსმანი ლუიზიანას თანამედროვე ხელოვნების მუზეუმს სტუმრობს და რაც შეიძლება ბევრმა დამთვალიერებელმა შეძლოს მისი აღმოჩენა. ლუიზიანას თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი დანიაში, ქალაქ ჰუმბლებეკში, ერესონის სრუტეს ნაპირზე მდებარეობს და თავისი ისტორიითა თუ კოლექციებით მსოფლიოს იმ მუზეუმების სიაშია, რომელიც ხელოვნების მოყვარულებმა აუცილებლად უნდა ნახონ. ლუიზიანას მუზეუმის დირექტორი, ჩვენი შესანიშნავი პარტნიორი ამბობს, ჩვენ არ ვიცნობთ ფიროსმანს. ეს გულსადგენია. სწორედ ამიტომ ჩვენ დავიწყეთ მათთან თანამშრომლობა 2021 წელს ინფინიტ არტ ფონდის ხელშეწყობით, რათა სწორედ ევროპელებმა გაიცნონ ფიროსმანი და ლუიზიანას მუზეუმის შემდეგ აგვისტოს თვეში უკვე ფიროსმანმა გააგრძელოს მოგზაურობა, თან წაიღოს ქართული სიამაყე და ჩავიდეს შვეიცარიაში საყოველთაო ცნობილ ბეილერის ფონდში, სადაც მომავალ წლამდე დარჩება. Сорет гасул წელს კულტურის სამინისტროსა და ეროვნული მუზეუმის დირექტორის პირველი მოადგილის ნიკა ახალბედაშვილის ბაზელში სამუშაო ვიზიტისას გადაწყდა შემოდგომაზე ფიროსმანის ნამუშევრების ბეილერის ფონდში გამოფენა. მანამდე კი ნიკალას დანია უმასპინძლებს. ფიროსმანს საქართველოსი ყველა იცნობს, მაგრამ ჩვენი საზოგადოება არა. მათ ფიროსმანი არასდროს უნახავთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შევძლოთ ხალხს ვაჩვენოთ რაღაც ახალი. მე ვიტყოდი, რომ ეს არის გაზაფხული ზაფხულის დიდი შოუ ლუიზიანას მუზეუმში. ჩვენ გზავნით კატალოგს 60000 ეგზემპლარად, რათა ხალხი კარგად იყოს ინფორმირებული. გავაკეთეთ კარგი მარკეტინგული კამპანია 2-3 კვირით ადრე კოპენჰაგენში დიდი ბანერებით. მთელი პროცესი იყო სუპერ პროფესიონალური. თითქმის ყველა ნახატი შეფუთულია და შემოწმებული. ჩვენ ასევე გავაფორმეთ მემორანდუმი, თუ როგორ შეგვიძლია ვითანამშრომლოთ საქართველოს მუზეუმთან და ბეილერის ფონდთან შვეიცარიაში. გადაწყდა, რომ შეიქმნება ესეთი ერთობლივი ვებგვერდი ნიკო ფიროსმანის მრავალენოვანი, რომელშიც დაიდება არა მარტო ინფორმაცია ნიკო ფიროსმანის შესახებ და არამედ მარტო ვიზუალური მასალა, არამედ კრიტიკული სტატიები, გამოხმაურებები ნიკო ფიროსმანის შესახებ. ძალიან კომპლექსური პროექტია. 4 მაისიდან დანიაში მსოფლიო ხმამაღლა კიდევ ერთხელ ისაუბრებს და გაეცნობა საქართველოს კულტურას ფიროსმანის შემოქმედებით.